გმობს ლიბერალიზმს, მაგრამ ციტირებს ილია ჭავჭავაძის მგზავრის წერილებიდან ლევ-დღუნიას სიტყვებს. ჩვენივე თავი ჩვენადვე გვეყუდნეს. არადა თუ გახსოვთ, ამ ნაწარმოებშივე ჩანს რუსეთის ჩამორჩენილი სახე, რომელიც ასე ესიმპათიურება ახლა ლევან ვასაძეს და კარგად ჩანს ევროპაც. ჰომოფობი რაინდი ქადაგებს სიყვარულს, მაგრამ კომბალიც მზად აქვს ყოველი შემთხვევისთვის. ქვეყანა კაპასი ქალებისთვის არ ემეტება. ფული დააგროვა რუსეთში, პასპორტიც რუსული აქვს, მაგრამ საქმე, რომლის გაკეთებასაც აპირებს, როგორც თავად ამბობს, ქართულია. აკრიტიკებს დასავლეთს, თუმცა თავადაც და მისმა შვილებმაც გარყვნილ დასავლეთში მიიღეს განათლება და ამაზე დღესაც ამაყად ისაუბრა ტრიბუნიდან. პარადოქსია, მაგრამ 9 აპრილის პარკში. კი, 9 აპრილის პარკში შეკრებილი ადამიანები ლევან ვასაძის და რუსეთის მხარდამჭერ პოზიციას აფიქსირებდნენ. რაინც დღეს რეგიონებიდანაც იახლნენ მხარდამჭერები. გამოირჩეოდნენ მედიის მიმართ აგრესიით. ამას ლევან ვასაძის სიტყვებიც ახალისებს. თუ ლევანი ხელისუფლებაში მოვა, მედიას მკაცრი შეზღუდვების დაწესება სპირდება. ვასაძემ პარლამენტი ქარვასლას შეადარა, პრეზიდენტი ზურაბიშვილი კი ქვეყნის შემარცხენებლად მოიხსენია და გადადგომა ურჩია. როგორც ჩანს, წინ საინტერესო პოლიტიკური პროცესი გველოდება პრორუსულ ორბიტას, კიდევ ერთი პარტია შეემატება, რომელსაც ახლა ჯერ მოძრაობა, ერთობა, რაობა, იმედი ჰქვია. საღამო მშვიდობისა, მე ვარ ჟურნალისტი თორნიკე კვერენჭხილაძე. და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ იმ ღონისძიებაზე, რომელიც გაიმართა 9 აპრილის პარკში. ჩვენი სტუმრები არიან კონსტანტინე მორგოშია, ალტ-ინფოს დამფუძნებელი და ბორის ყურვა, გირჩი მეტი თავისუფლება. მოდით, რადგან ილია ჭავჭავაძის დავიწყეთ გადაცემა და რამდენიმე ხაზი მოვიყვანე მგზავრის წერილებიდან წინადადება. თქვენ რას ფიქრობთ ზოგადად ილია ჭავჭავაძეზე? ილია ჭავჭავაძეზე ვფიქრობ იმას, რომ თქვენ აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოვარდნილად ჩამოაყალიბეთ ეს ყველაფერი შინაარსი, იმიტომ რომ ამას მე თქვენ მიწენთ, მაგრამ გაუნათლებელი ადამიანის გარდა ვერავის ვერ მოვატყუეთ. იმიტომ რომ ის ლიბერალიზმი რაც იყო ილია ჭავჭავაძის დროს, ის კლასიკური ლიბერალიზმი და იმას, რასაც თქვენ ახვევთ დღეს საზოგადოებას, არაფერი საერთო არ აქვს. თქვენ როგორც მოქმედებთ, ეს არის ლიბერალური დიქტატურა და ის კლასიკური ლიბერალიზმი, რაც ილია ჭავჭავაძის დროს იყო, იმ მათ დიდ ნაწილს იმ ფასეულობებს სწორედ რომ ჩვენ კონსერვატორები ვიცავ და იმ ილია ჭავჭავაძის ლიბერალიზმს თქვენ არაფერი კავშირი არ გაგვ და ამ საზოგადოების ნაწილს რომელიც აშუქებს ამ რაღაცა მოვლენებს. ხა მე გისმენდი და ცხადია არ ჩავერეოდი, ხა ჯერთვის პრორუსული ძალა ვერ ხვდები რას ნიშნავს. არა, პრორუსული ძალა ცხადია რომ არ არის. ლევანის პოზიცია არის ერთადერთი ის და მეც ვეთანხმები იმაში რომ თუ რუსეთი არის ოკუპანტი და რუსეთი ოკუპანტია, არ ვიცი ხა ან მე ან ლევანმა ვინმეს რამდენჯერ უნდა ვთქვა თან რამე ლიმიტი დააწესეთ რომ აი 200 ჯერ რო იტყვი რომ რუსეთი ოკუპანტია, შეგეშვებით 300 იყოს თუ გინდათ, არ ვიცი. თან რუსეთი მიგაჩნიათ ოკუპანტად, ამას შევ. მიმაჩნია ოკუპანტია რუსეთი და ჩვენი ტერიტორიები დაკავებული, მაგრამ ხა თუ რუსეთთან საუბარს არ ვაპირებთ 30 წელი არ ვსაუბრობ და ისევ ოკუპანტია, ყოველდღე საზღვრებს წევს, ყოველდღე ვიღაცას იტაცებს, ყოველდღე რაღაცა პრობლემები გვაქვს ამ ოკუპანტთან და ჩვენ და მათ შორის ლევანიც ცხადად იძახის რომ თუ გვინდა რომ რუსეთთან რამე შედეგი დავდოთ, მინიმუმ გვაქვს ორი გზა. სხვა მესამე გზა რა არსებობს? ომის და საუბრის. გამომდინარე იქიდან რომ ომი არავის არ გვინდა და ცხადია რომ ყოველგვარ რა ვიცი რა ილუზიაში უნდა იყოს რუსეთთან რომ ომი გინდოდეს, რჩება საუბრის ენა, ხო? ვინცა და არავინ 30 წელია რა ვიცი ხა რაღაცა ეს სააკაშვილის დროს რა პოლიტიკა სტარდებოდა რუსეთის მისამართით იცით, ამათმა საერთოდ არაფერი ნაბიჯი არ გადადგეს და ხა თქვენ თუ რუსეთთან დიალოგს იმასვლით რომ საზღვრისპირა ზოლთან უკანალი უნდა მიუშვიროს ვინმე და ამით ვინმე ტერიტორიებს დააბრუნებს, რა ვიცი მე არ მგონია ამას შორის ლიბერალიზმზე როცა ვსაუბრობთ ხშირად მომისმენია რაღაცამი და ბოდიში ჩავამატო რომ ლევანის არც ერთ გამოსვლაში ხა ეს ხო ძალიან ესე ვთქვათ იაფასიანი ხრიკებია, ხო? ლევანის არცად რუსული პასპორტი აქვს თქვენი მიმართულების ყველაზე მთავარ ტელევიზიის დამფუძნებელ ყობა ნაყოფიას, რომელიც მოქალაქეცაა ლევანიზე, ბევრად უფრო მეტი ფული აქვს ღმერთმა აშოვინოს რუსეთში და ზოგადად იმ პარტიას, რომელსაც თქვენ ლობირებთ, საერთოდ თქვენი ხა პირადულად მე არ ვუძახი, მაგრამ თქვენი პოლიტიკური ტელევიზია დამფუძნებელი და ნომრის პირველი სიაში ყავდა ვაშაძე, ხო რა გვარია ეს ულაშიანი კაცი რო რომელიც ასევე რუსეთის მოქალაქე იყო და რა ვიცი კაკების აგენტია ნომრიანი და ხა აი საერთოდ კონტექსტიდან ამოვარდნილი და ლევანის რაც შეეხება პირდაპირ გეუბნებით, ლევანი ევროპას არ გმობს და ვერც და გარყვნილებას. არა, გარყვნილებას ევროპაშიც გმობთ, რუსეთშიც და რა ვიცი პუერტო-რიკოშიც. რა ეძახით, რა არის
გარყვნილება. აი იცი რა არის? აი ძალიან მარტივად აღიხსნით, მოდი ლევანისო თავი დავანებ. კარგი, აი გარყვნილება რა არის? 40 წლის. დიახ. აი მაშინაც კი ამას ნიშნის მოგებით არ უძახი, როდესაც საქართველოს მოსახლეობის 99% ბინებს ყიდი და რომ ევროპაში წასულიყო, მე იქ ცხოვრობდი დაახლოებით 25 წლის წინ. და თან აი ლიბერალიზმის აკვანი, სადაც არის შვედეთში ცხოვრობდი, ვიყავი 17 წლის. აი მაგალითად ლევანის რო თავი დავანებოთ, ჩემმა ორმა ძმამაც განათლება მიიღო ბრიტანეთში, ხო? მე ჩემი ბიზნესის დიდი ნაწილიც ევროპაში მაქვს. აი მე პირადად ამ ლევანის რო თავი დავანებოთ. და ჩემზე კარგად არ ამგონია ვინც მე რაღაცა ოპონირებას მიწევს, ან ევროპა იცოდეს, ან ჩემზე დიდხანს ეცხოვროს, მაგრამ ადამიანები რომლებიც დღეს აქციაზე იყვნენ, ისინი პირდაპირ ამბობენ, თქვენ მხარდამჭერები არიან, ლევან ვასაძის მხარდამჭერები არიან, პირდაპირ ამბობენ, რომ მხარს უჭერ რუსეთს. ისინი ამბობენ, დღეს ღიად ამბობენ. მოდი გავმიჯნოთ რა, ეხლა ჩვენი მხარდამჭერების დიდი ნაწილი იყო ცხადია დღეს მოსული ვინც გაიგო, იმიტომ რომ ჩვენ მედია არ ბწყალობს, ეხლა ამას არავის მისამართით არ ვიძახით, თუმცა ეხლა ვიღაცამ თუ რაღაცა თქვა, არ მომისმენია, მე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ ჩვენ პოლიტიკურ ძალაზე თუ არის საუბარი, ეხლა მიტინგზე ვინ რას იტყვის 1000 ჩვენიანი, ან შეიძლება შემოგზავნილი პროვოკატორი, ამით არ შეიძლება რომ ჩვენ პოლიტიკურ ძალაზე რაღაცა ბატონ ბორისაც კი ბატონო, ცხადია. ის ილია ჭავჭავაძე და ის ლიბერალიზმი იყო სხვა და ეს ლიბერალიზმი და ეს მიდგომები არის სხვა. გირჩი აქტიურად ციტირებს ხოლმე მომისმენი არაერთხელ ზურაბ ჯაფარიძის ციტატები, ფრაზები, სადაც ის ილია ჭავჭავაძის სხვადასხვა ნაწარმოებიდან ფრაზებს მოიხმობს. რა ხდება, რასთან გვაქვს საქმე და დღეს რა ღონისძიებას უყურეთ თქვენ? გირჩმა რა დაინახა? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა გიხდით მოწვევისთვის. რაც შეეხება იმას, რომ ილია კლასიკური ლიბერალი იყო და დაუშვათ თანამედროვე ლიბერალებთან რაღაც განსხვავება აქვს, ეს რა თქმა უნდა სიმართლეა, რადგან ამ სიტყვამ ცოტა მნიშვნელობა შეიცვალა. ამერიკაში მაგალითად ლიბერალები არიან ეკონომიკურად მემარცხენე ადამიანები, რომლებიც სოციალურადაც შეიძლება ჩვენ რაღაც საკითხებში არ გვეთანხმებოდნენ. მაგრამ იმის თქმა, რომ ლევან ვასაძე ზოგადად მისი ულტრანაციონალისტური ხედვები იზიარებს ილიას პოზიციას, მგონია რომ არასწორია. ილია იყო კლასიკური ლიბერალი, ეს ადამიანი რაღაც 100 მეტი წლის წინ თარგმნიდა ბასტიას, ანარქოკაპიტალიზმის მამას, მას აქვს უამრავი იდეა, რომელიც ახლოსაც კი არ არის იმასთან, რასაც ბატონი ლევანი ამბობს. ამიტომ მგონია, რომ ილიას ასე მითვისება ზოგადად ამ ქვეყანაში ყველა ჯგუფს უნდა, რომ ილია ჭავჭავაძე რატომღაც მიითვისოს, თითქოს ჩვენიანი წმინდანად შევრაცხეთ ეკლესიის კაცი იყო და ასე შემდეგ. გონიათ, რომ გირჩი ჯაფარიძეს მეტი აქვს ილიასთან საერთო, ვიდრე ლევან ვასაძეს. კი, რა თქმა უნდა, კლასიკურ ადამიანს, რომელიც ფრონტის წინახარზე უკანალით მიუტრიალდა მტერს, ამ ადამიანს უფრო მეტი აქვს, რომ მტერს უნდა ესაუბრო და ტრაკი არ უნდა ვაჩვენოთ. ანუ რა, მაგის ინტერპრეტაცია საერთოდ უბრალოდ მაინტერესებს ერთიც იგივე საუბრობ, სადაც მე. მე კლასიკური ლიბერალიზმი არის სხვა ილიას დროინდელი, ამ ლიბერალიზმს არაფერია კავშირი თქვენს იგივე. კი, არა, ლევან ვასაძეს ეს ის ბრალია. მე ილიას გზას ვაგრძელებ. არა, ეს არცად არ უთქვამს, მე ზოგადად მინდა რომ ეს ახსნათ. ეს ის ბრალია. არა, გირჩი ჯაფარიძის პარტიიდან ილიასთან მეტი საერთო. არა, გირჩი ჯაფარიძის პარტიას რა თქმა უნდა ილია ჭავჭავაძესთან მეტი საერთო აქვს. ილია ჭავჭავაძე რაშოში კლასიკური ლიბერალი არა, მოიცეთ ერთ სამ იდეებზე საუბრობთ. კლასიკური ლიბერალიზმის იდეა ღმერთის იდეას არ გამორიცხავს. კლასიკური ლიბერალი შეიძლება იყოს მორწმუნე და შეიძლება იყოს ათეისტი. ეს საერთოდ უნდა გავმიჯნოთ ჩვენ ხედვები და ის რასაც ადამიანები აკეთებენ. ხედვებით გირჩი ანუ ლიბერტარიანიზმი ბევრად უფრო ახლოა კლასიკურ ლიბერალისტთან, ვიდრე ლევან ვასაძე და ვიდრე თქვენი კონსერვატიზმი. ახლა უბრალოდ გავაგრძელებ რამ გამოიწვია ეს გაუცხოება, რომ აი მაგალითად ისინი ლიბერალის ებძვიან და ილიაც ხო ლიბერალი იყო. ეს იმან გამოიწვია, რომ ზოგადად ადამიანები საუბრობენ შინაარს გამოცვლის სიტყვებით. რა თქმა უნდა. თქვენ საუბრობთ შინაარს გამოცვლის სიტყვებით. არა, ქართველობა, სუვერენიტეტი, ისეთ სიტყვებს ამბობთ, რომელიც 10 ადამიანს რომ მოასმენინოთ, 10-ვე სხვადასხვა შინაარს გამოიტანს. თქვენი საზოგადოებრივი მოძრაობის თქვენ თუ თქვენ პარტიაში ვერ არკვევთ ეხლა. არა, ჩვენ პარტიაში ძალიან კარგად ვსახურია. არ გვინდა ეხლა პირად რაღაცას არ გეუბნები პარტიას, იდეოლოგიაზე საუბრობთ. მომის იდეოლოგიაზე გეუბნები. წარმოადგენ პარტიას ლიბერტარიანულს ყოველ შემთხვევაში ესე იძახით და აზე არახათ რას წარმოადგენთ, როდესაც აგიხსნი როგორ არახარ, უყურე სამი ადამიანი შეხვედით პარლამენტში თუ 4 ერთი ხო, არა, თქვენ თავიდან სამი სკოტით გახვედით, ხო, მე და გაიყავით იმიტომ, რომ თქვენივე იდეოლოგიაში ვერ გაერკვიეთ. არა, ერთი წამი არა, რაც ქვია იდეოლოგია და ანუ ფიზიკურად ვერ გეწოდება გირჩი ჯაფარიძემ, ანუ დაგმო იაგო ხვიჩიას იაგო ხვიჩი არა მიშა დაგმო ეხლა
ვიდეოს ლაპარაკობთ, ესეთ რაღაც არ ყოფილა, ესეთ რაღაც არ ყოფილა, ნიშაზე არ არის საუბარი. აბა რაშუაში. კარგად ახსოვს ყველას, როდესაც თქვენ როგორ უნდა გახსოვდეს, მე ვარ მაგალითად თქვენზე კარგად ვიცი რა პაკეტი ხდება. მომისმინე იაგო ხუჩი. ჩვენთან ეთერში გვაქვს პირდაპირ იაგო ხუჩია, რა თქვა და განხეთქილება გქონდა იქიდან გამომდინარეო, რომ ჩემთვის მაგალითად პედოფილობა არ ტეხავსო და ამან მითხრა რომ აი ამისთანა. თქვენ ხა არ ცნობთ კლასიკურ ლიბერალის ვიდეოებს, რომელიც ხა ორად ეკონომიკურ სოციალურ და არა, ერთი წამით განხეთქილებას არ დაწყებულა და ამ ეთერში არ ვაპირებ იმას საუბარს, სადაც თქვენი შიდა სამზარეულო არა, გასაგებია, რასაც ვამბობ, საუბარი მიყვავს ცოტა სხვაგან. ეხლა ილია ჭავჭავაძე სხვაგან როგორ ამიყვათ ეკონომიკური ხედვებით თქვენი საერთოდ არ ვიცი, როგორ შეიძლება მე ილია შეგადაროთ, რომელიც ადამიანი ამბობდა, რომ იმპორტი და საბაჟო გასაგებია, რომ არ edrებით, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ჩვენი ხედვები ილიასთან ახლოს არისო, მე გეუბნები ჩვენ არ ვიძახით, რატო იტყუებთ პირდაპირ? მე არ მithქვი, რომ ჩვენი ხედვები ილიასთან არ გასულა. აი ხო პირდაპირ კლასიკურ ლიბერალისთან ახლოს არის არ თქვი? კლასიკურ ლიბერალისთან ილია ჭავჭა აიხლანდელი ლიბერალის კავშირი არ აქვს მეთქე, კარგად მომისმინე. ანუ ილია ჭავჭა აიხლანდელი ლიბერალის არ აქვს კავშირი, მაგრამ ილია ჭავჭავაძე ხო კლასიკური ლიბერალი იყო. ხო და მე ვთქვი, გაგიმეორებ კლასიკურ ლიბერალებში რა ფასეულობებითაც მოდიოდა ილია ჭავჭავაძე. მაგალითად ერთი ფასეულობა მითხარ, არ არის ერთი ფასეულობა მითხარით, რაც კლასიკური ლიბერალიზმია. ეროვნულობა კლასიკური ლიბერალიზმის ფასეულობა მოღვაწეობაში ეროვნულობა გაკლია. არა, ეროვნულობა კლასიკური ლიბერალიზმის რაღაც ფუნდამენტი გონიათ? არა, მე არ მგონია, მე გეუბნები რომ ეხა არ არის, მაგრამ ილია ჭავჭავაძე კლასიკური ლიბერალიზმი არ შეცვლა, მაგრამ ლიბერალიზმი შეიცვალა, კლასიკური ლიბერალიზმი არ შეცვალა. გასაგებია რომელიც შეცვალა და ენა მამულის ისტორია. კი. ვისი? ილია ჭავჭავაძე. ხო, მორჩი ახლა მაშინ. ენა მამული, ილია ჭავჭავაძე, რომელიც არც ისტორიული წერილები წარიგიცავთ. არც მამული, არც ილია ჭავჭავაძე შემოქმედას დარწმუნებული ვარ, რომ თქვენზე უფრო კარგად ვიცნობ და ეხლა გავაგზელებ უბრალოდ შეფასებით ნაწილზე გადავიდეთ, დიახ. ხო, ლევან მასაძე ეხლა მე ზოგადად გლეხური წარმომავლობის ადამიანი ვარ და შეიძლება ჩემგან ლევან მასაძის კრიტიკა ზოგადად ცუდადაც იქნეს ახლული და ისეთ ქვეყანაში სადაც არა რაინდი ისეთ ქვეყანაში რომელსაც თქვენ არ შეიძლება წოდება მიანიჭეს რაინდის რომელიც ჩემი აზრით ერთი წამი როდესაც სამეფო ოჯახმა ლევანს მიანიჭა რაღაცა წოდება ლევანს რა უნდა ეთქვა არ მინდა ეს წოდება ჩემი აზრით ლევანი ითხოვდა ამ წოდებას არა რას ნიშნავს შენი აზრით აი ამიხსენი ჩემი აზრით რა არა შეხოთ მაშინ მე გეუბნები რომ ესეთ რამე არ ყოფილა გასაგები გავაგრძელებ თუ შეიძლება კაი შეფასებით ნაწილზე დღეს აღონიზებას უყურებთ ლევან მასაძე ყოველთვის ისტორიის მანძილზე მოდიოდა ჩვენთან რაღაც მაის-ივნისის პერიოდში ხან ჰომოსექსუალებს დაძლებდა კომბლებით, ხან ტყავის კამრებით, ხან იძახდა რომ ლელო ბურთელი ვარ, შემიშვით კინოთეატრში ვიღაცები უნდა ვცემო და საბოლოო ჯამში უნდა ვცემო ლევან მასაძეს არ უსწავლო. არა, შემიშვით ძვლებში დავამტრევო, ასე ამბობ. ძვლებში დავამტრევო. კარგით, მე არ შეგვიძლია გადავახვით არა. კი ბატონო. ხო, გიგაბოკერიასთან ერთ ოთახში ჩამკეტეთ და არავინ შემოიხედოთო, ესეც ხარ უთქვამს. არა, მე არ მახსოვს. კი, თქვენ თუ არ გახსოვთ მამაში. არა, ამაში რაც მახსოვს გეუბნები, რაც არ მახსოვს, ხარ მოვიტყვები, არ მახსოვს. ყველაფერი ფიზიკურად არ გახსოვთ, როგორც გიგაბოკერიასთან ერთ ოთახში ჩამსვიდა რა? ანუ რა არ შემოიხედოთ. ხო, მართალი თქვა, გიგაბოკერია საზოგადოებაში, სადაც დადის ორი ფეხი და ორი ხელი საზოგადოება. თქვენ გინდათ რომ გიგაბოკერიასთან ერთ ოთახში ჩაგსვათ და არა, მე გიგაბოკერია მინდა რომ იჯდეს იქ, სადაც მისი ადგილია, რომ ციხეში ძალიან დიდი ხნის უკან. ლეგიტიმური აზრია ალბათ. კარგით. გავავარძოთ დაასრულოთ, პოლიტიკური კრიზისიდან გამომდინარე პოლიტიკური პარტიები დასუსტენ, მათ შორის დასუსტა ქართული ოცნება, დასუსტა ოპოზიცია და დასუსტა ასევე პატრიოტთა ალიანსი, რის გამოც ადამიანი რომელიც ბევრი წლის განმავლობაში ჩემი აზრით ემზადებოდა იმისთვის რომ პოლიტიკაში უნდა მოსულიყო, ამბობდა რომ ღმერთმა დამიფაროს რომ პოლიტიკაში მოვიდეო, ბიძინავიანიშვილი მითრევს პოლიტიკაშიო და ასე შემდეგ, უკვე თქვა რომ მოთმინების ფრიალა შემევსო, რაღაც ბოლო წვეთი იყო ჩემს ალბათ საკმაოდ დიდ მოთმინების ფრიალაში და მოდის პოლიტიკაში უბრალოდ აყალიბებს საზოგადოებრივ მოძრაობას, გვეუბნება რაღაც პრობლემებს, რაშიც მეც ვეთანხმები პრობლემების იდენტიფიცირებაში, ის რომ სიღატაკეა ქვეყანაში, რაღაც უიმედობას უფევს და ასე შემდეგ, თუმცა გადაჭრის გზებს ჯიუტად არ გვეუბნება იმას, თუ როდის ჩამოაყალიბებს პოლიტიკურ ორგანიზაციას, რადგან ეხლა საკრალოდ მნიშვნელოვანი ადამიანმა თქვას მიიღებს თუ არა მონაწილეობას ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში, რადგან ჩვენ ვიცით, რომ ლევან მასაძის პარტიას შეუძლია წაართოს ხმები როგორც ქართულ ოცნებას და ისე მიითვისოს დაუშვათ პატრიოტთა ალიანსის ამორჩევლების ნაწილი. შესაბამისად, ასეთი არა, კიდევ უამრავი ადამიანი გააჩნია იმ რესურსებს, რაშიც თქვენ დარწმუნებული ვარ, კარგად იცით და მოდი ლევან მასაძეს თუ თავი დავნა, არა, ეგ არითმეტიკა გეცოდინება. დაახლოებით 2012 წლიდან დღემდე 50% არ დადის არჩევნებზე.
ეს ხო იცი. გადაუწყვეტელი სამართლებრივ რომ უმიზნებს, ეგეც უკვე მარტივ რაღაცას აგეცნი. ლევან ვასაძე პატრიოტთა ალიანსი და სხვა პარტიებზე არ უმიზნებს პირდაპირ გეტყვით გაცილებით სხვა ამბიციები. არა, ლევან ვასაძე მოდი მარტივ რაღაცას აგეცნი. ქართულ ოცნებას ვინც აძლევს ხმას, იმიტომ რომ ენმო არ დაბრუნდეს, ამ ამორჩევას მეც რა თქმა უნდა, არა მარტო. გასაგებია რომ არა მარტო კი. მე მყავს მაგალითად ოჯახის წევრები, მე მყავს ოჯახის წევრები, არ აქვს მნიშვნელობა ვინ, მაგალითად რომელიც მიდის და ქართულ ოცნებას აძლევს ხმას, იმიტომ რომ ნაცები არ დაბრუნდნენ, ანუ ჩემთვის გაუგებარია. პატრიოტთა ალიანსს არ აძლევდნენ ხმას თქვენი ოჯახის წევრები, როცა პატრიოტთა ალიანსის. მე პატრიოტთა ალიანსის ხო და ამას გეუბნებით, რის თქვენი ოჯახის წევრებიც კი ან ქართული ოცნების სამორჩევლო გასაგებია, მაგრამ არსე პატრიოტთა ალიანსს მიღმა, რომელიც არის ესე ვთქვათ, ასე თუ ისე გაზომილი პარტია არსებობს, არითმეტიკა. აი მაინც და მაინც იმაში რატომ ეწინააღმდეგებით, რაშიც კონკრეტიკასთან ახლოს ვარ. იმაში შემეწინააღმდეგებით, რომ უშინაარსოდ ლაპარაკობთ თქვენ, გეუბნები, გადაჭრის გზებს, აი გადაჭრის გზებს არ მომწონს. სიღატაკე ქვეყანაში კი ბატონო. აი სიღატაკის რას არის მარტივად, აი მიუღეთ რა, ჯერეთის პოლიტიკური პარტია დააფუძნა ლევანმა ერთი კვირის წინ. არ დაუფუძნა. არა, ხო, მოძრაობა, რომელიც გასაგებია, მაგრამ ასევე პრესკონფერენციაზე დღესაც თქვა, რომ უახლოეს მომავალში ეს გარდაიქმნება. უახლოეს მომავალ რამდენი, ჩემთვის არის ხვალ უახლოეს მომავალ. თქვენთვის რამდენი? თქვენ შემთხვევით ხვალ არის? არა, მე ზოგადად მართლა ერთი კითხვა და თან რო გამცეთ, ხო? ადგილობრივ არჩევნებზე მიიღებთ მონაწილეობას. ამაზე მიდის ზუსტად ახლა მუშაობა გუნდთან და უახლოეს დღეებში იქნება გადაწყვეტილება. რომელ გუნდთან მიდის მუშაობა? შეთქვით ქართული ოცნების გუნდთან ხო არ მიდის მუშაობა? გუნდთან არანაირი, აი ქართული ოცნებას შენ თვითონ იცახი რა მუშაობა უნდა მიდიოდეს, როდესაც ქართული ოცნებისთვის ლევან ვასაძის პოლიტიკაში შესვლა ფაქტობრივად განაჩენის ტოლფასია 53%. არა, ფაქტობრივად განაჩენის მაგალითად გახარია შესვლა. მაგალითად არა, გახარია ესედაც შედის პოლიტიკაში. არა, ხო მე არ გახარია. კონკრეტულად მე როგორც ამომრჩეველი მაინტერესებდა თქვენთვის ეს არის პლატფორმა, სადაც აქედან შეგიძლიათ რომ თქვენს და არა მარტო თქვენს ამომრჩეველებს გააცნოთ თქვენი გითხარით თქვენი მიდგომები გითხარით. ეკონომიკა ამბობთ რომ ეკონომიკა არის ჩამოქცეული. გეთანხმებით ამაში. როგორ აპირებთ ამ ჩამოქცეული ეკონომიკის ფეხზე დაყენებას? როგორ აპირებთ თუნდაც ბევრი პრობლემა აქვს ქვეყანაში, რომელი ერთი ჩამოთვა ეკონომიკით დავიწყოთ. ანუ ეკონომიკით რო დავიწყოთ პირდაპირ გეტყვით ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია ლიბერალური ეკონომიკის წესრიგი. არ გვაქვს არა, ხო, აბა რა იბა ნამახვანის ეს კეისი. ნამახვანის რა შეეკაცო? ნამახვანის ეკონომიკა? არა, ეკონომიკა კორუფციული გარიგება. ხო და კორუფციული გარიგება არც არა, მომისმინე ზუსტად აი ამისთანა ლიბერალური ეკონომიკის დღის წესრიგში ესეთი რაღაცა. არა, ეგ არის კრონი კაპიტალიზმის დღის წესრიგი და ლიბერალურთან კავშირი. როგორ შეიძლება რომელიმე იდეოლოგიის დღის წესრიგში იყოს კორუფცია, ანუ ამას როგორ მეუბნები? კორუფციაზე კონკრეტულად მე არ ვიძახი, მაგრამ როდესაც იქნება დღის წესრიგში ეკონომიკურ დღის წესრიგში ის რომ ეს არის სტრატეგიული აი ნამახვანის თავი დავანებოთ, რამე კონკრეტულად რომელ გადასახადს შეამცირებთ, რომელს მოუმატებთ სუბსიდია და ისინი მაგიდა რომ აი გადაცემაში ჩავშალოთ ეკონომიკური გერბა. არა, პრინციპები მაინტერესებს, გეუბნები რომ ჩვენ ლიბერალური ეკონომიკის დღის წესრიგის არ ვიზიარებთ, ჩვენი ეკონომიკური გუნდი მუშაობს ამასთან დაკავშირებით, ჩვენ უახლოეს დღეებში წარმოვადგენ ჩვენ ეკონომიკურ ხედვას ყველაფერს აბსოლუტურად. ანუ პრინციპები ხო გააქვთ? ანუ რაღაც პრინციპები გააქვთ ადამიანებს იკრიბებით და მაგის მიხედვით წერთელი ჩვენი პოლიტიკური მოძრაობა შეიკრიბება, სულ გაერთიანდება. პრინციპებს მოიქცეთ? რა თქმა უნდა, არა, სუვერენიტეტის იგივე ეს ერთ. რას ნიშნავს შინაარსისგან დაცლის სიტუაში? არა, რას ქვია შინაარსისგან? აი რას ნიშნავს სუვერენიტეტზე ხაზგასმა, როცა ვსაუბრობთ ეკონომიკაზე? აი რას ნიშნავს? ხო, ანუ რას ქვია, რას ნიშნავს? ჩვენი პოლიტიკური მოძრაობა ერთიანდება სუვერენიტეტის ფასეულობის იგივე, ჩვენი ეკონომიკური ხედვა არის ის, რომ არაფრის გამეორებას არ ვაპირებთ, რასაც დღევანდელი ლიბერალური დღის წესრიგით ახორციელებს ქართული ოცნება, რასაც ახორციელებდა იგივე ნაციონალური მოძრაობა. ის გაკეთებას არ აპირებთ, გავიგე. კი ბატონო, ის გაკეთებას აპირებთ, თქო, კონკრეტულად კი არ მაინტერესებს, აი მაგალითად პრინციპები გვაქვსო, ხომ ამბობთ? კი ბატონო. აი ეს პრინციპი მითხარით ერთი მაგალითად რომელი მაგალითად გეტყვით რომ გაგიმარტივებს, მაგალითად ჩემთვის ეკონომიკური პრინციპი არის ის, რომ სახელმწიფომ ნაკლები ფული ამოიღოს კონკრეტულად ადამიანის ჯიბიდან და ადამიანს დაუტოვოს მეტი და თვითონ დასახარჯად წაიღოს ცოტა. აი ასეთი პრინციპი თავარი პრიორიტეტი არის რომ ხელი შეუწყოთ ადგილობრივ მეწარმეს. აი პირდაპირ გეუბნები, ანუ ჩვენ თვლით რომ მაგალითად იგივე არაფერი ჰომოფობიური ამაში არა, მაგალითად ჩვენ მეზობელ თურქეთთან გაფორმებული სავაჭრო ხელშეკრულება არა, პირობითად გეუბნები. არა, ჰომოფობია რა შეშევა. რა ვიცი, ხან ჰომოფობია გეძახიან, ხან ბნელებს ჩვენ არ გონია რომ ეგეთ რაღაცას გეძახოთ და არა, ჩვენ მართლა გვეძახიან, როგორც კი რომელიმე ქვეყანას ვახსენებთ, ხან ფაშისტები ვართ, ხან ნაცისტები, ხან რა, ხან ამას თავი დავანებოთ. არის აბსოლუტურად
აბსოლუტურად მოალატეობრივი. ჩვენი მეწარმე აქ არის საერთოდ დაცული. პროტექციონიზმი გინდათ? ნუ ნაწილობრივ თავისთავადცხადია კი, იმიტომ რომ თუ ჩვენ ავჯერა ეკონომიკაში რაღაცა ბაზრის ხელოვნური ხელის და მსისულელების თქვენც იმას აპირებთ არასტანდარტული ვაშლის სუბსიდირებას არა ჩვენ ქართული არა ეს არის სისულელე არ მართლა მაინტერესებს ან რას აპირებთ რა ერთი გავიგე რომ მედიას შეექმნება პრობლემები არა მედიას არაფერი პრობლემა არ შეექმნება ლევან სისტრამე არ უთქვა აი როგორ არ პირდაპირ თქვა ეხლა დღეს თქვა ჩვეულებრივად არა ლევანმა თქვა დღეს რომ მედიას არანაირი პრობლემა არ ექნება ერთადერთი რაც არის მედია რასაც კადრულობს ხარდიო რაღაცა შეზღუდული და კადრულობს თუ რა ვიცი სამებას პირდაპირ ეთერში გამოდიხარ და პირდაპირ ეძახით რა ვიცი ჩვენი გუნდის წევრებს რუსეთის აგენტებს არც არაფერი დასაბუთება არ აგავთ არა სხვა რაღაცა მინდა რომ მე და თქვენი მინდა რომ ეხლა გულწრფელად ვილაპარაკოთ სხვა რაღაცა სიტყვის თავისუფლების კონკრეტულად მედიას რაც შეეხება ამის მგონია რომ ნაწილობრივ გჯერათ მაგრამ რაც შეეხება ლევან ვასაძეს ეს არის ადამიანი რომელიც ბიძინა ივანიშვილს პირდაპირ მოუწოდებდა მედია საშუალებების ბოგინი შეზღუდეო ანუ სიტყვის თავისუფლება მაგალითად აგერ ჩვენს მეგობარ ჟურნალისტს უნდა რომ შეუზღუდოს ანუ სიტყვის თავისუფლებას ბოდიში რას ეძახი მაგალითად პირობითად ეხა სხვა ტელევიზიაში ვართ გაბუნია რო გამოდის და ღვთისმშობელს შეურაცხოს ან პატრიარქის გინება რო ისმის ეთერში ეგ არის რა ეგ არის ჩვენთვის რა არა ეგ ჩვენთვის სიტყვის თავისუფლებაა და თან ჩვენთვის არ არის და როგორ შევთავაზებთ მაგალითად რას ვიზამ როგორ უნდა შევთავაზოთ უნდა გადართოთ ტელევიზორ როგორ უნდა შევთავაზოთ უყურე მოდი მარტივად უნდა გადართოთ ტელევიზორი იგივე თქვენი დემოკრატიული პრინციპები დემოკრატია არის უმრავლესობის მმართველობა ხო ანუ ჩვენ საზოგადოებაში უმრავლესობის მმართველობა რომელიც რაღაც ბუნებით უფლებებს არ ზრუნავს უმრავლესობა რო შევთანხმდეთ რომ თქვენ უნდა მოგყვათ იმაზე უნდა შევთანხმდე რომ მომისმინე თუ შენ იძახი რომ აი ჩემზე რაღაცას ეწოლა არის დანაშაული პირდაპირ გეუბნები ჩემს რელიგიურ გზნობაზე შეურაცხყოფაც არის მაშინ ჩემთვის დანაშაულზე გადართე რას ნიშნავს აი პუნქტზე შემდეგ არხს დააჭირეთ თქვენი რელიგიური გზნობები არის არ იქნება შეურაცხყოფილი ძალიან მარტივია ჩემი რატო შეურაცხყოფ კარგით მაშინ სხვა არა მე რატომ ბლოკ მე რატომ მირთავ მაგალითად რა ვიცი ხა ალტიმპოს მაგალითად მე არ ვეთანხმები აუშალეს გვერდები არ ვეთანხმები არცეთ არ ვეთანხმები არ უნდა დაეთანხმოს ადამიანს ხო არ მეკნები ხო არა გასაგებია მაგრამ თქვენი სიტყვის თავისუფლება გადის რაზე აგიხსნი ანუ თქვენთვის ყველაფერი მოსულა თქვენ ყველაფერი შეგიძლიათ ილაპარაკოთ თქვენ გულისხმობ აი ლიბერალური პლანი და კონსერვატორი თუ რამე სიტყვის ის არის ფაშისტი ნაცისტი ჰომოფობი და აუცილებლად ლოგიკა რომ ვიღაც ადამიანებმა რაღაცა ესეც სიტყვის თავისუფლება დიახ ის მადლობას გიხდით პირადული არაფერი არ მაქვს ამ ტელევიზიაში მე ბოლოს ვიყავი რა ვიცი ალბათ 5 წლის წინ არც მახსოვს ისიც რაღაცა თემიდან გამომდინარე თორე თქვენი ტელევიზიაზე არა მაქვს კონკრეტულად საუბარი იგივე მედიაში ყოველთვის ამას ხო შეუიარაღებელი თვალითაც ყველა ატყობს თქვენ ან საერთოდ არიწევთ ეროვნული ფლანგიდან არავის, ან ისეთი ეროვნული ფლანგის ვითომ ჭალებში ლიდერებს იწვევთ, რომლებიც ჩვენთვისაც კი პრობლემაა. ახლა აქ ხართ. არა, გასაგებია. აქ ხართ. ლევან ვასაძე პირდაპირ გეტყვი რომ, იმიტომ რაღაცას უნდა გინდათ რომ ჩაეჭიდოთ რაღაცა ნახოთ, რომ რაღაცა ანუ ჯერ ელემენტარული ანონსი წარმოვიდგინეთ ერთ-ერთი პრორუსული ძალა. რას ნიშნავს პრორუსული ძალა? ადამიანი იძახის რომ რუსეთი არის ოკუპანტი. აი რა მეტი რა უნდა თქვა ანუ ერთად ეხლა თქვენ გონიათ რომ რომელიმე პრორუსული ძალა მოვა და როცა კითხავენ რომ თქვენ პრორუსული ძალა ხართ თუ ეტყვის რომ არა მაგაზე არა მაქვს საუბარი მე გეუბნები საქმით უნდა ანახო ხო სასაკუთრებო ველოდებით ამ საქმეს ხო ის ფორმა რომელიც არის დღეს სიტყვის თავისუფლება გვინდა მაგრამ დღესაწყლებს არის სიტყვის მაგრამ როცა ეს არის უზნეობის ბოგი მეტი არაფერი თქვენც ხომ ახლა თავისუფლად შეიგიძლიათ ისაუბროთ თქვენ იდეებზე თქვენ შეხედულებებზე ეს არის სიტყვის თავისუფლება ის რომ ამ ადამიანსაც ხო და ამას ვამ ეს არის სიტყვის თავისუფლება და თუ აზრი რომელიმე თქვენთვის მიუღებელია ამის გამო ტელევიზორი არა საუბარი იმაზე რომ ტელევიზიებიდან პირდაპირ მიდის ეკლესიის უწმინდესის და რა ვიცი ჩვენთვის ყველაზე საყვარელი ხალხის სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით შეურაცხყოფა და ეს არის მიუღებელი დაუშვებელი და შეურაცხყოფა უწმინდესის მიმართულებით კი არ არის მიუღებელი შეურაცხყოფა არის ნებისმიერი ადამიანის მიმართ მიუღებელი შეურაცხყოფა ზოგადად მიუღებელია ჩვენთვის ჟურნალისტებს რომ შეურაცხყოფას აყენებენ თქვენს აქციაზე ესეც მიუღებელია შეურაცხყოფა მიუღებელი მაგრამ იმ ჟურნალისტებმა მე არ ვამართლებ არაფერ შეურაცხყოფას მაგრამ ცოტა თავზეც მეტი იმუშაონ იმიტომ რომ მე კონკრეტულად ეხლა ვერ ვიმახსოვრებ ჟურნალისტი ოპერატორების სახელებს
აკეთებს და გვარებს, მაგრამ იქ იმდენი პროვოკაციული რამ მაქვს ნანაყიდი, როგორ შეიძლება ყოველ აქციაზე სადმე ერთი და იგივე კითხვა რუსეთი ოკუპანტი. ჯერ აი რა ლოგიკა ამაში ვერ ხვდები. ანუ ერთხელ რო ადამიანი გააქცემს ორჯერ, სამჯერ, 100ჯერ, აი რა უნდა გააკეთოს? მაისური უნდა ჩავიცვა თუ რა უნდა გქონდეს? მუშაობენ თქვენ ხო ესმით ტელევიზიაზე მუშაობენ მოგებაზე ჭირდებათ რეიტინგი ამიტომაც ტელევიზიები აკეთებენ იმას რაც უნდა იყოს მეტად რეიტინგული თქვენ თუ რომელიმე ტელევიზია არ მოგწონთ შეგიძლიათ მის წინააღმდეგ გაიწყოთ რაღაც სამოქალაქო კამპანია რო და გააშუქებს ვინ? არა სხვა რაღაცას გეტყვით ერთს არა ხო ჩვენი არის პლატფორმა რომელიც ძლიერობით ესე ვთქვათ მოვქოქეთ და ესეც აი ამ ლიბერალური დღის წესრიგში არის საოცრად არ არის ეს ლიბერალური დღის წესრიგი ადამიანის უფლებებზე ვილაპარაკოთ ადამიანის უფლებებზე ვილაპარაკოთ ჰომოფობებად მოგვიხსენიებენო ამბობ ხშირად ფაშისტებად რუსეთის აი ერთ ყველაზე საცილო რა არის იცი შეიძლება დილის ეთერში ვიყო კომუნისტი საღამოს ეთერში ფაშისტი და რაღაცა შუალედში კიდე არ ვიცი რაღაცა გასაგებია რომ რაღაც იდეოლოგიაში ვერ ერკვევიან ადამიანები მაგრამ ამის გამო ეხა თქვენ იმდენად ცდილობთ თავი და ხვალ არის 17 მაისი. კი ბატონო, ხვალ გაგცემ პასუხს, კი ბატონო. ხვალ არის 17 მაისი. თქვენ რას აღნიშნავთ? ოჯახის სიწმინდის. ამაზე აღნიშნავთ. დიახ, რაც შეეხება ადამიანის უფლებებს და უმცირესობების უფლებებს, ამაზე რა მიდგომა გაქვთ თქვენ და მოსაზის გუნდს? ჩვენ არ ვებძვით ცოდვილებს ჩვენ ვებძვით ცოდვის პროპაგანდას. აი ეს არის ჩვენი პასუხი. ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ მოგვეცემა რაღაცა ბერკეტები, რომ ზემოქმედება გქონდეს რაღაც პოლიტიკურ მოვლენებზე უფრო მეტი, პირდაპირ გეუბნებით ეს რაც უკვე ვიცი და შემიძლია ცალსახად გითხრათ, რომ იმ სიტუაციაზე, სადაც ჩვენ მოგვეთხოვება რამე პასუხი, არც ჰეტეროსექსუალების, არც LGBT რაღაცა ტიპების აქციები ამ ქვეყანაში არ ჩატარდება. არავისი. ანუ ცოდვის პროპაგანდა არ იქნება არც ერთი მიმართულებით. მე პირადად აი პროპაგანდა არის ის რაც ხდება. ანუ ეს პროვოკაციები რო აი გინდა თუ არა მაინც და მაინც აი ქაშუების სიონისტი უნდა ჩავიარო. ყველას აქვს თავის სივრცე, ხო? პროპაგანდა და პროპაგანდა ერთი და არა პროპაგანდა არის აი მაგალითად მე შემიძლია გავიწიოთ რაღაც ვარჯიშის პროპაგანდა. არა. თაწმინდაზე ყავს მაგალითად არის მე მგონი შემიძლია ამის თქმა ჩვეულებრივად ჭაბუკიანი ყველამ ვიცით ანუ რა პარალელს აქვს პრობლემა რაში პრობლემა რა ცუდი მაგალითია მოდის გიყიდ აღიხსნე იმიტომ რომ ჯერთი ჭაბუკიანი ცხოვრებაზე საუბარი მე მგონი საერთოდ მიუღებელია ეს ჭორების დონეზე ყველა სვენია მაგრამ დაზუსტებით რაც ვიცი ჭაბუკიანზე რო ვინმე ესე გეთქვა რომ შენ რაღაცა გეი არსებობენ ადამიანები შეიძლება რა ვიცი თავი დაემტრია და აქტივისტში იყო პრობლემა არა, მოდი მარტივად ეს არის ჯერთიც ღმერთმა აწყონოს არის ადამიანი რომელმაც შექმნა რაღაცა ისტორია ხა იმ ადამიანის რაღაცა პირად ცხოვრებაზე ვისაუბროთ და ეს ისეთი იყო ის ისეთი იყო რომელსაც არასდროს არ უთქვია რომ მე ესეთი ვარ მე მგონი რომ როგორც მინიმუმ უხერხულია მისი ნათესავების მიმართ და ზოგადად საერთოდ მისი ხსოვნის მიმართ მაგრამ მე ვიძახი მარტივ რაღაცას მე პრობლემა კი არა მაქვს ვიღაც არ ვიცი ვიღაც ტიპში არის ის მისი პრობლემა მე პრობლემა მაქვს იმასთან რომ არ შეიძლება იყოს ამ უზნეობის პროპაგანდა. და როდესაც ჩავლა ხაშენი პროპაგანდა თუ არსებობს მარტივ რაღაცას აგეხსნი რა. პროვოკაცია ყველაფერზე 20 და 30 კაცი გამოყავს მაინც და მაინც სადღაც ეკლესიის წინ და უნდა ჩაატარო რომ ვიღაცას უნდა დაუმტკიცო რაღაც იმიტომ რომ მეტი გრანტები უნდა წამოიღო. 30 კაცი შეგილია შეიყვანო რაღაცა დახურულ სივრცეში თუნდაც ღია სივრცეში სადღაც რა ვიცი თბილისის ზღვაზე რავი პირობითად ვიზახი ლისის ზღვაში რაც გინდა ის გააკეთე. პირად სივრცეში პროპაგანდა როგორ არის როცა გეკითხებით მიხსნით რომ ეს არის პროვოკაცია გასაგებია რომ პროვოკაცია თქვენი აღქმით მაგრამ მე გეკითხებით პროპაგანდა აი ჰომოსექსუალის პროპაგანდა ერთხელ ნიკა ქავთარაძემ თქვა რომ ჰომოსექსუალის პროპაგანდა არის 53 ზომის ფეხის პროპაგანდასავით ვიღაც გამოდის და გეუბნება რომ რაღაც მე 53 ზომა ფეხი ეხლა თქვენ რომ მოგინდეთ რომ დაუშვათ ისეთი ზომის ფეხი გქონდეთ რომელიც არ გაქვთ ხო ფიზიკურად შეუძლებელია რომ გაგიჩნდეთ ეგეთ ფეხი ხო და მაგას გეუბნებით ფიზიკურად შეუძლებელია რომ ვინმე გახდეს ჰომოსექსუალი თუ არ არის ვინ გეუბნება რომ შეიძლება ჩვენ იმისი გვეშინია რომ აი ხა რაღაცას ხო და მაგას გეკითხებით ისე გეშინათ მეთქო ჩვენ გვეშინია იმისი რომ ეს არის უზნეობა ჩვენთვის უზნეობა ჩვენთვის ვერ ამე უზნეობა არა შენთვის გასაგებია მაგრამ ხა მოდი როგორ გავაკეთოთ თქვენ ჩემზე მაგრები თქვენ ამის თუ
როგორც მინიმუმ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობისთვის უზნეობა და მოდი პატივი ვცეთ მაშინ და ისე დავაყენოთ დღის წესრიგი რომ თუ ვიღაცას უნდა რაღაცა ღონისძიებას არც უცი რა ქვია აღნიშნა კი ბატონო აღნიშნოს მაგრამ სხვის რელიგიურ უზრუნველყოფას ნუ შეურაცხყოფს ხო აქ ხა როგორც ვადებს ურევთ ერთმანეთს დემოკრატია არა მე გეტყვით ჩემსაც დემოკრატია რასაც ნიშნავს დემოკრატია არის რომ ჩვენ ხალხი არჩევნების გზით რაღაც ჩვენი უფლებების დელეგირებას ვახდენთ სახელმწიფოსადმი მაგრამ ჩვენ დემოკრატიით არ ვირჩეთ ფუნდამენტურ მაგალითად ბუნებით უფლებებს ჩვენ დემოკრატიით არ ვირჩეთ ვინ იცოცხლოს და ვინ არა თუ საქართველოში მოსახლეობის 99% შეთანხმდება იმაზე რომ მაგალითად ბატონი კოკა უნდა მოკლათ და თუ მოკლათ ეს არც დემოკრატიული პრინციპი იქნება და თქვენი უფლების შეზღუდვას ლეგიტიმაცია არ ექნება ასე რომ როცა ვსაუბრობთ ზოგადად რაღაც ფუნდამენტურ უფლებების მაგალითად გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაზე ამ შემთხვევაში დემოკრატიული დღის წესრიგის მოყვანა ჩემი აზრით არის არასწორი რადგან ეს კონკრეტულად ასე არ მოდი ერთი წამი ყველაზე დიდი უმცირესობა არის ინდივიდი ადამიანი ამათ მორგებული როგორც უნდა მაშინ ყველას თელაემ ლიბერალურ მხარეს მოდი მარტივად ჩემთვის ქართულ ოცნებას მათ შორის ეს ყველაფერი ხაში რა გონია რომ ეხლა რაღაცა რომ დაიგეგმა ჩვენა ნაცებს ვაბრალებთ ან ვინმე სადაც ქართული ოცნების თავიდან ბოლომდე პროპაგანდა და ზოგადად გეტყვი თქვენ და გასახარად აგერ ღია ეთერში რომ მაგალითად ბიძინა ივანიშვილს თავისი პოლიტიკური შეხედულებით ყველაზე ახლო სიახლოვე აქვს სწორედ თქვენთან გირშთან და ლიბერტარიანელებთან კავშირი არ აქვს თავიდან ბოლომდე არა ეს ეხლა ქართული ოცნება რასაკეთებს სალიხელი და ბიძინა შეხედულებები რაც არის აი ესეთი პირდაპირ ეხლა ბიძინა ივანიშვილი ვის დააბრალებს მაგალითად იმას რომ ისა რა ქვია მარიხუანის კულტივაცია მომგებიანია რა ევროპარლამენტარებმა დაურეკეს არა ამას თავიდანვანებო მომგებიანი სხვა რამეცაა მაგრამ ან ვინ უთხრა ევროპარლამენტარებმა დაურეკეს ან იმა რა ქვია მიშელმა არა იმიტომ რომ აი ესეთი ტიპია რომ იცის რომ აი ამას შეიძლება ფული თქვენ ხარ ასე ვთქვით რომ ბიძინა ივანიშვილი ადამიანის ინდივიდუალურ თავისუფლებას ზრუნავს გადაღამე და არა მე სხვა რაღაცას ხო და მაშინ იდეოლოგია სიახლოვე არ არის ეს ნუ მოკლედ ბიზნესი ჩვენთან რო არაფერი კავშირში არ არის ხო და ეხლა თქვენთან თუ არა ორი მხარე ხო არის თქვენთან ახლოსა ნუ გასაგებია თქვენი აზრია და სამომავლოდ ალბათ უკეთესი იქნება თუ კონკრეტულ თემებზე ვილაპარაკებთ და კარგი იქნება მე მაინტერესებს მართლა გულწრფელად რომ გითხრათ როგორი ხედვები გექნებათ ეკონომიკური რა სიტყვის თავისუფლებაზე დაახლოებით წარმოდგენა მაქვს სიტყვის თავისუფლებაზე რასაც ამბობ აი იცით რა არის მოდი შეგაწყვეტინოთ უკვე როგორი სიტუაცია ეხლა ვიღაცას ჯერა ვიღაცას არ ჯერეს მათი პრობლემაა ლევანმა ეს გადაწყვეტილება მიიღო ლევანი ჩვენ გუშინზე არ გაგვიცნია მიიღო დიდი ფიქრის შემდეგ და ეხლა ვიღაცას ეს არ ჯერა და ზოგს ბიძინას პროექტი გონია ზოგს პუტინის ეგ ჩვენ არ გვაინტერესებს მაგრამ ჩვენ ვართ პასუხისგებლიანი ხალხი ჩვენ ამ ყველაფერ კონცეფციაზე ვმუშაობთ და უსწრაფესად ჩვენ ყველაფერზე ამ ჩვენ პროგრამაზე უკვე მუშაობა დაწყებული ამდენიმე დღეში დასრულდება და ფართო მასებს და მედიას ამას ჩვენ ყველაფერს წარუდგენთ. უბრალოდ არის რაღაცა საკითხები, რაზეც ჩვენც უნდა ჩამოყალიბდეთ და ჩემი მხრიდან ან ნებისმიერ ჩვენი გუნდის მხრიდან ეხლა ზუსტ კონკრეტიკაზე საუბარი, ну როგორც მინიმუმ არასწორი მგონია გუნდის შიგნით, მაგრამ ბოდიში დავამთავრებინეთ, მაგრამ რასაც ბრძანებს ჩემი ოპონენტი რომ ჩემთვის სიტყვაზე ყველაფერი არის ხვალო, კი ბატონო, გეთანხმები რომ საჩქაროა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვებია ჩვენ სიგვლის, ძალიან ბევრს აინტერესებს ჩვენ მივიღებთ თუ არა მონაწილეობას, რანაბიჯებს გადავდგათ, რას გავაკეთებთ, უახლოეს პერიოდში ჩვენ ახლა ოფისსაც გავხდით ალბათ პარტიად რომ გარდაიქმნებით, აუცილებლად გელოდებით უკვე საგნობრივ დისკუსიაზე და უფრო დეტალურ ამბავზე. ჩვენ პარტიად გადავიქმნებით მაშინ, როდესაც ჩვენ უკვე მომზადებული გვექნება ყველაფერი და ყველა კითხვაზე ესე ვთქვათ, უკვე თავიდან ბოლომდე დეკლარირებულად გვექნება პასუხები. მადლობა კონსტანტინე მორგოშია, ალტინფოს დამფუძნებელი და ბორის ყურვა გირჩი მედი თავისუფლება იყვნენ ჩვენი სტუმრები. რეკლამაზე გავდივართ და რეკლამის შემდეგ გუბა სანიკიძე ჩაგვერთვება, ადამიანი რომელიც ამბობდა რომ მისი არ მოხდეს რომ ყველა შევიდეს პარლამენტში და მე დავრჩე გარეთო. მე მგონი ასე ხდება. გუბა სანიკიძე რეკლამის შემდეგ.